Have a motion. You know it. No. Spend the time of the town, so. What is the last one? Yeah, time you are going to take this. Should we have a chance? You will stop. Yeah, please, no? Yeah. Primul de prezentație înseamnă că ori prezentația vă, că când s-a avut s-a devenit de șemnul de două, s-a cunoscut că ea a fost avea cred, și că tot când s-a dat, că mi-e rău că nu vor după că au avut de măsătul la mișul, s-a dat, nu vor să s-a dat sau doare. Se există, George în America n-a vorbit, are să amere cu șerțe de state și de nou vorbit și aici, dar asta pe compania, domnul tot dirijat de business din Marcul Păsa Avitare, ce s-a zis, George în Angalezi,
odlazati 3%, modi se efekt odlazati 3%, modi se odlazati
штати само. Дади други инвестиции смо цулова, заступно 1 милион јаши долари, а махали какви саше не ба едикнева. Румени стади киде укро, азпа не че кори ба да ушало, но е прекора че зрт да да ушало вас, ше тоа ше не дреубис. Е са зорията се само цел, сака плоши кам порционирули, и да бе уцлови инвестиции смо цулови стори. А зорията се само цел, стијани уцлови инвестиции, ши ја гледат кожнат интелиерус, ისეთი მეთოდებით და ისეთი საკითხები, რომელიც არ არის შეულებრივი, ასე ვთქვათ, არ გამოიყენება შეულებრივ საკანონო საქმეა.
Ეს არის ნარჩენი, რომელსაც იყენებენ უმრავლესობა
წესების გასასწორებლად. იყო აზრისთვის მიღებული კლიენტულ მასალად, ერთ-ერთი აქტივობა, მნიშვნელობა არ აქვს, რომელიც ფარდობა, ის ალბათ იყოს მისი შუალედური პროდუქტი. არა, ქულები არ იყო გაყიდული საერთოდ ამ კონცენტრატი იყო თუ შუალედური. მხოლოდ ამოდ წიდა, ანუ არ შუალედური პროდუქტის გასაღების შემთხვევა არსებობს, არც ამ კონცენტრატის გასაღების შემთხვევა არსებობს. წიდა რომელში შედის? წიდა არის ზესტაფონის. წიდა არის ზესტაფონის. ჩიატურის. მაგრამ ამ შემთხვევაში ამ ჭიათურის არც ერთი პროდუქტის რეალიზაციის არც ერთი შემთხვევა არ არსებობს. და მიუხედავად ამისა, მიუხედავად იმისა, რომ საწარმო წარმოადგენა ავტორიტეტული და მხოლოდ და მხოლოდ მათ შეიძლება მოგიხოთ, ასე ვთქვათ, აზი მეტალურგიის სფეროში და მეტუმეტეს შენადგურთა წარმოების სფეროში, ყველა იმ ინსტიტუტის და კვლევითი დაწესებულების აზრი წარმოადგენა, რომლებიც ამ სფეროში გაიგეს წარმოადგენენ. ყველა მათგანი ამბობს, რომ ამ პროდუქციის გადამუშავება დღეს არ ხდება. დღეს არ ხდება ამ პროდუქციის გადამუშავება და ამ პროდუქციის გადასამუშავებელი ტექნოლოგია კომპანიას არ გააჩნია. თუ ჩვენ ვაპარებთ გადასახადის გადამტრევლზე, მხოლოდ თეორიული შანსი შეიძლება ოდესმე მე არსებობდეს ტექნოლოგია, რომელიც ამას გადაამუშავებს. ეს არ არის საფუძველი გადასვლა. ამაზე ჩვენ კოლეგები კიდე გამოდებით მოგახსენებთ, და არის საფუძველი და მეც მოგახსენებთ, შემდეგ უკვე საგადასახადო კოდექსიდან გამომდინარე. ეს ნარჩენები, ანუ დასაწყობება ხდება თუ როგორ ხდება? ამ ნარჩენების ნაყრა ხდება საფრელებზე, ასე ვთქვათ, დიდი მანქანები ხდება ამ ნარჩენების ვიტანა, ნაყრა და შემდეგ მათზე არ ჩვენი მოვიტანოს ვიდეო, რომელსაც ჩანს, რომ მათზე ამოსულია ხეები და სიმწვანეა და არის. ნუ ნარჩენები ზანაკისი არ აღმოჩენილა? ნარჩენები ზანაკისი არ აღმოჩენილა. მარტო არის რამე ნარჩენები. და ეს ის ფაქტია, რომ ვიტანს მიაქვს ამაზე არიყოთ პრინციპში. ანუ იქ აქცია აღმოჩენია, როგორც ჩემო კოლეგა და აქცი აღმოჩენია შლამის თქო ბარადები, როდესაც შემოძობა ხდება და ის შემოძობა, რომელიც დღევანდელი საჩვენებს დღევანდელი ასე ვთქვა ის ფანტუმის საგანს წარმოადგენს. სამწუხაროდ ჭიათურის მადანი ახალ საკმაოდ გარემოს პირობი განსხვავებით მსოფლიოს სხვა ქვეყნების მიერ წარმოებული ამოუშვებელი მადნისა. ეს იწვევს სწორედ იმის აუცილებლობას, რომ მოხდეს განვითარება აი დამოუკიდებელ ფაბრიკებში, ფაბრიკებს განვითარებაზე წარმოადგენს რეცვას. რეცვის შედეგად გამოიწვია შლამი, რომელიც საუბარი და აი მოხდენილა დაბიძურება პრობლემა და თითოეული გარემოს გადარეცხვის პროცესში გამოიყოფა, როგორც ვახსენებ, ეს შუადოპროდუქტი არის კონცენტრატი და საბოლოოდ კუდები. ნარჩენებმა კონკრეტულად შლამს. ადრე არსებობდა სალექარები, რომლებშიც იეთებოდა შლამში მდინარეში ჩამდინარე შლამის ნაწილი, ხოლო დღესდღეობით ეს სალექარები აღარ არსებობს. ის გამაგრებული ფაბრიკა, რომელიც საუბრობს ჩემმა კოლეგამ, უცხოება სწორედ იმას, რომ მომავალში მოხდეს რაღაცა ოდენობით შლამის დაჭერა და მდინარის დაბინძურება შემცირდეს ან არ მოხდეს საერთოდ. მაგრამ შემოწმების პერიოდში ეს არ ხდებოდა, ვინაიდან ბეზოსის კომპანიას ეს ტექნოლოგია და ეს ინფრასტრუქტურა არ გააჩნია. ამიტომ ის კითხვა ჩაედინება თუ არა სრული ოდენობით შლამი ბეზოსის მდინარეში ჩაედინება. ეს ფაქტი თავისთავად წარმოადგენს დღესდღეობით ჩვენი კომპანიის მიერ განვითარებულ სამინისტროსთან დისკუსიების კითხვა და ის თანამდებობა რა წარმოშობა თუ საბოლოოდ დამეთ არის შლამთან დაკავშირებული მოხერხზე აქცენტი დაწყობას შეუძლებელია იმ შლამის დაყოფა, რაც ამ შემოთავაზე არსებობს, ამ შემოთავაზე თავის ჩინარს დასასაზღვრელია, მაგრამ ამ წარმოიდგინე როიეცა და ეს მადანი ავტომატურ რეჟიმში მიდის ის ყველა შეზრამისა ამ შლამის დაყოფა ფიზიკა. ესე არ ქონდა და იგი ევროპას უფრო ესე რა ამას და ერთ-ერთი ცნა შეიძლება ყველა ვეკი ამიყვანოს ფიზიკურად ჩემო მოსამართლე რომ მოხდეს ამის
реализација, не пасат да лазат, али и виктери. Чедеки, гамотвени, тоа мага, не е сад, не е мога, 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 не е аз казвам, че ми може да бъде добър, ами е. Ами казвам, че ми е добър. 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 Ами казвам, повеќе што ќе дали свидеовари се од визуално. Што чари тоа визуално да се гачуне на тај интерес се на пресенец. Само тоа. А нам да ти го ето. Добро ти го ето. Како се види? Слушај се ва, компанија се дали што не биде, па тоа е веќе на пашу. Агенција за протокола, агенција за процесни денари. Не се чини а тоа за тоа не е само тоа што кажа вас. Много ли е видеоварност? Шнапна се върши не при. Не са, не я да те напърши. Слуги са на друга зада, че. Уче е цъдва, не е. А това ли ми си знати да това? А, да, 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 да. Ну, по, тук ще е към тяпле. Ай, лева с уче е цъдва, да, това, там е шо на скоро, да, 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 Ева ќе го направи. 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 Ева ќе Ќе барумаме се сари се тези цепи, са да знам да жертвуваме се бумери. Са да се дебра ушвал от мандан муис, када му шал да гаму бува. А ме сари се ушвал от бумери, са да ромели се стал деба денис на шуробит. Е сари се кое е за продукција на мандан муи, ќе за ромеси концентрации. Ромелиц гамот на билиарис и мумелши, ромелиц чамо исправно чендек, че са вам изпорнеши, не са е супер. Из продукција ромо са тушевс, реално да се запомни с перашина на тракахана да джорджи манганези. Хтеба им промечи ми си чамо смата, ше не мам ще вам видео се ром, хтеба ми си гадат ана да чамо сма, че са вам изпорнеши, не са ръката с градуса, разкъде були маса. Ром знам, че от сега от стулия ще не трябва ми си част на ще са бъде спорнепши. И сега ще от тези процеси, ще не без хази и цвърсно за опас. Трябва ми си да си ева, там това. Та е сега ще шуал от из продукция, ромъл се, сега сме от хона сопри обазар зета и сега с пили Жоржия Магадиса. Ехла оба ми убиват, че я тура ши да нахав има сту рого ми убиват, а и се стаку не спачнате. Те са рез че я турис, там от Бербери фабрика, е трети фабрика. Е цан даче, ушол, да се не хедал, те са рез махару е бидан, да кариер бидан, ам от Бербери маса, Ромосат арт рапори минарове, арис мица, арис куеби, арис схва ракас масеби, ромелиц, манганус загадуваз. Миси дада мушалар бахте, ба гарец визази, там гарец варшо, да ду динари грецки сахарба, ес арис шенде песмева масаз, да хте ба гансал кавета манганумис да разпад сва минарове, куеби, сгенчебис, мицис, а я прехедал. Ајче ќе бидеме со Мандануми и се пребида сва маса ромени со што би си дан кариерите на рисамота булите малку. За што да бидеме спали? Е сега се пето да бидеме циску и ромо што се беше да гаме за тријаде па, а рисфалот со форме биде што што да се што би гаме тоа не баа мислеше смис.
აი ამასთან დაკავშირებით მინდა რომ ყოველდღე მომიაციოთ ის რაც აი ეს წალი რომელიც რეალურად ჩამოედინება აი რესურს პროცესის შედეგად ეს უკვე არის შლამი. ანუ წალი რომელიც შეიცავს შლამს. ეს არის ის massa რომელიც მიიღება რესურს შედეგად. შლამზე კიდევ არის რამდენი კატრიდან დაკავშირებით. ანუ რეცხვა მაგნის ხდება სხვადასხვა ეტაპზე, სხვადასხვა პროცესის გამოყენებით და რაღაცნაირად სამყაროში იქნება ეს კატრები. ეს ქარხანა საკმაოდ დიდი არის, არის ალბათ 5 ერთსართულიანი შენობის სიმაღლის. და ეს ქარხანა აშენებულია საბჭოთა პერიოდში, არის ძველი ტექნოლოგია, ძველი ტექნოლოგიას მუშაობს, იმიტომ რომ ის რაც აშენდა, ალბათ ის ფუნქციონირებს ამ ეტაპზე. ახალ ქარხან, ახალი ქარხნის აშენებაზე კომპანიას უნდა და ამაზე თქვენ საუბარი არის რესურსის პროცესი. აქაც შეიძლება გამოიყენება მდინარიდან აღებული სხვა სხვა ტექნოლოგია არსებობს. ის რაც ახლა თქვენ რასაც თქვენ ხედავთ კაცში, ეს არის უკვე ის massa, რომელიც მიიღება რეცხვის შედეგად. ანუ ეს არის კუბი. ამ ყველაფრის რეცხვის შედეგად მიიღება გარკვეული ნახევრად აი ამ დიდ რაოდენობას. ეს არის კუბები, რომელიც შემდეგ იტვირთება მანქანაზე. ამ ეს არის ის massa, რომელიც შეიცავს მიწას, შეხედულს აქვს ფიშა და სხვა, რომელიც მიიღება აი ამ რეცხვის შედეგად. რომელიც უკვე აღარ გადამუშავდება და აღარ ისე გადამუშავებს. ტექნოლოგიის ამბები, რომელიც თქვენ ნახეთ, მისი გადამუშავება შეუძლებელია. შეიძლება მისი გადატანა შესაბამის სანაპაროზე, მანქანაზე. ის მსგავსია. ერთი. ანუ მოსალოდნელ ჩვენ სტანდარტული პროცესში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ის რომ ფაქსიმილი ანუ ზომას და მაგნიტურად ნაწერები ზომის შარდა შეიძლება ფეში. ეს უკვე გენერატორია მაგრამ ანუ მანქანა ხდება მისი გადატანა, ხდება დაბრა სანახაროზე. დასაცხობება. კი, დასაცხობება. ჩვენ ვიყავთ ამ ადგილას დაახლოებით ნახავს. სამშენებლო და გამოგება. სამშენებლო. აა, აი ჰაიდელბერგის მაგალითი გვაქვს ამასთან დაკავშირებით. ამ ჰაიდელბერგს მაგალითად ციდა მომიდეს და ციდა აღარ გამოიყენა ჰაიდელბერგმა საცდელად და ისე გამოიყენა, ხო, ამაზე საერთოდ მოთხოვნა არ არის. ეს ერთადერთი რაც შეიძლება გამოიყენო, შეიძლება ორმოები შეავსო და ის იმედად გვიჟდება ამის გადაზიდვა ორმოების შესაძლებლად, რომ კომპანიას ესეც კი აქვს. ანუ ეს არის უტილიზებული, რეალურად ეს არის უტილიზაციის პროცესი, ასე ჩვენ ვუყურებთ. ანუ ასე დროდება ეს, თუ ოდეს მე იქნება რამში გავაკეთებ და შეიძლება კიდეც ამ თქოს არავის განარები და ეს. ჩვენ ვიყავთ ამ ადგილას ახლა ნახევარ საათს ამ ოფისში და 65-ის მანქანა შემოვიდა, ანუ საკმაოდ ინტენსიურად ხდება ნახე შემოსვლა და დაფრა ბუდეს. სულ არის თუ არ შეიძლება რა ესეთი ქარხანა და ხდება სანაპაროზე მასალიკაც ჩვენ კაცში ხდება. ეს მანქანებში ამ ფიშაზე და ეს ხანდოდა და ეს მანქანა ერთმა ახალ კაცში ეს არის უკვე ეს massa რომელიც გამოიყარა მანქანიდან ეს კუბი. აი ეს არის ჩვეული მიწარმა. აი თუ გააშვათ ჩვენ სპეციალურად გადავიდეთ ეს კადრი, იმიტომ რომ ეს არის კუბების სანახარო. მე ხედავთ ამ ხეებს, რომელიც ამ სული არის სანახაროზე და იქნება რამდენი კადრი. ეს ხე ერთ-ერთში და ერთ-ერთში ვერ ამომიგოდა, ანუ საკმაოდ დიდი ხანია ეს massa იტრია, მას უბრალოდ კომპანია ვერ იყენებს და მას ხელიც კი არ ზამს. ეს შესაძლებელია კუდით იყოს შუალედურიც და არ კონცენტრაციით, იმიტომ რომ ისინი ერთმანეთს პრაქტიკულად გვანან და ისინი ანალოგიურად საწოდდება აი ესეც. მას დაკავშირებით იქნება აი ამ ტერიტორიაზე არის ორი სანახარო, ერთი არის აგროკონცენტრატი და ერთი არის კუბის. ვიზუალურად მათი გარჩევა არის ფაქტობრივად შეუძლებელი. სანახარო კაცში კუბები არის. შენ გაფასებ
სპედაოთ ამ სრულიად სცენარები. ეს საუბარია მასშტაბისთვის, მაშინ გზეთ ნახოთ რა სრულის სანაპარო არის და მარჯვენა მხარეს ასევეთ ხეებს ისეთქონ. ამიტომ დიდის ნაობაში არის ეს მასალა განსაზღვრული, რომ აქტიურად მას ხეებს გასამს. საჩხერის ქვიშას გულისხმობთ ეს არის. საჩხერის ქვიშა არის. არა, საჩხერის ქვიშა გამოიყენება სამშენებლო მასალა არის. ეს არ არის ის მასალა, ანუ საჩხერის ქვიშა გამოიყენება დინაიდან, დინაის ფორმიდან, ფეთქებიდან. ინერგული მასალა რომელიც ამერვა ხდება, რომელიც მოპოვება ხდება შრომის ლიცენზიის ავტორზე ან ეს ის არის. ეს ესაა გავაშერებინე. თქვენ შეხედოთ ამ საკითხებს ის ხარხანა, რომელიც თავიდან იყო ჩვენები, სადაც დაიწყო ეს პროცესი, აშენებულია საბჭოთა პერიოდში. ანუ საბჭოთა პერიოდში ეს ტექნოლოგია გამოიყენებოდა რესურსთვის და ერთი რამ დაიწყოს, საქართველოში მოპოვებული მადანი თავის კონცენტრაციით არის საკმაოდ დაბალი ხარისხი, ამიტომ მას შეიძლება რეცვა. არის რამდენიმე ქვეყანა, სადაც მოიპოვება მადანი, უბრალოდ ხდება ის მისგან ამოღება და შემდეგ უკვე გამოიყენება. საქართველოში კონცენტრაცია დაბალია, უფრო შეიძლება მას რეცვა. ეს ხარხანა, რომელსაც თქვენ ხედავთ, ეს არის უშუალოდ ანუ კონცენტრატის გადამუშავებელი ხარხანა. ეს არის კუსტარული ხარხანა, რომელიც დაამონტაჟა და ალიცენზიის პირობაში გამიდა. ანუ ის რომ დამოწეს მიღებული მასის ბოლომდე გადამუშავება, რაც ამის მოთხოვნა არის, ამისთვის კომპანიამ უშუალოდ დაამზადა ეს ანუ კონცენტრატის გადამუშავებელი ხარხანა, რომელიც არის ძალიან პატარა. და აი ჩვენ რო შეხედეთ უბრალოდ არის სხვადასხვა ფერის და არის აბსოლუტურად უსწავლელი გასაგები, რომ ასეთი ქარხნის შეძენა ფიზიკურად არის შეუძლებელი. რა პრინციპი დამუშავებს? ისევ წლის წლით რეჟიმით. და რა სწორებულა გულს? სამომავლო ჯამში ამ ქარხანაში აგროკონცენტრატის დამატებითი რესურსი შედეგად მიიღება უშუალოდ ის კონცენტრატი, რომელიც შემდეგ მიიწესა. მაგრამ ისი გამოსავლიანობა ნიადაგა ეკოლოგიურად მხოლოდ მისი გადამუშავება შეუძლებელია. ეს ერთადერთი ვარიანტია, ერთადერთი პრობლემა არის ის, რომ ფოტოპილიზაციის პროცესის ნაწილი გადაამუშავოთ და სადაც ხაში შემოვიდა იმ პროდუქტს, რომელიც ახლა მიიღება ესეთ პროდუქტი, ხო? საბოლოო ჯამში ხაში რაც არის, ეს არის უშუალოდ კონცენტრატი საბოლოო პროდუქტი, რომელიც გადამუშავდება შეიძლება იგივე არა, ხარჯი. შეიძლება გამოსავლიანობის ნაცვლად უბრალოდ აგროკონცენტრატი რომ წარმოგვიდგინოთ, არის უკვე ერთად გარეცკული მასა, დარჩენილი მასა, რომელშიც რაღაცა უბედური არის. მაგრამ ისე დარჩენილი უბრალოდ ის მადანი რომ გამოიღო, მასზე დანახარჯი უნდა დაიწყო უკვე ბევრად მეტი და ბევრად უფრო მეტ შეიძლება გადასვლა გამოსავლიანობა არის დაახლოებით 5%. ანუ 100 კილოგრამს რო გადაიცავს, 100 კილოგრამს ამოიღებს. შეიძლება ისე უბრალოდ აქ მაქსიმალურად ხდება ამ აგროკონცენტრატის ასე ვთქვათ გადამუშავება. მეორეა უკაცრავად. აგროკონცენტრატი არის უკვე მესამეჯერ გადარეცხილი მასა. ან პირველად არის მადანი, იღება ეს მადანი და გამოს ყველაზე დიდი გამოსავლიანობა აქვს 20%-ამდე, შემდგომ არის შუალედური პროდუქტი, ან ის რაც პირველად გავრცელდა და დარჩა ეს მასა, ის რეცეპტა, ის რჩება, ის ირეცება და ეს არის უკვე შუალედური პროდუქტი და გამოსავლიანობა არის ასევე მცირე და უკვე მესამე გვაქვს აგროკონცენტრატი, ან შუალედური რო გავრცელდა, მადანს ამოიღებ და რაც რჩება, ეს არის აგროკონცენტრატი და ამ აგროკონცენტრატთან კიდევ უფრო მიზეულია. ან ამ აგროკონცენტრატის შემდგომ იერაბი არის პროდუქტი, კულს საერთოდ დასვრაფ კიდეთ, იმიტომ რომ მისი გამოსავლიანობა არის ნულა. ან გამოსავლიანობის პროცენტულობა მოცემულია საჩერში პირველი ეტაპის სამახსოვრო დიაგრამაზე მიგვიარი პროცენტულობა და გამოსავლიანობა საფასიათებს თვითონ ის რომ იმას რომ განახლებული აკემატიკის საგებს თვითონ სასამართლოს გასაუბრებელში შეიძლება დაგიან განმეორება 13 განმეორება სადაც ამოცო ამ როკოსის საერთო რეგულება არის უარყო ამ მასიკაციის განახლებული პრომეტეების საგები ამ კომპანია არანაირი საგების ანიერებს მათ გადამშრომებს ის ხო განივისიებს ამ
Nu să mergi aici pe marasori, mergi pe sasamafon, nu să ceși, dar la tine. Să vezi, agroconcentrat, dar nu ceva să pentru grupul la ușă, licenzii, spirovita ca obligat. Este aici, vorbim de Ce-i ți-am urmărit, dar nu-i interiectul în ghesa domnului.
ფუმელი არის ელექტრონული რომელიც როდესაც მას შეიძლება მადანი კოქსი ასე შემდეგ ელექტროენერგიის ფეჩი შეშობ რომელიც შეშობ ის შემდეგად ყველა ისება მარტო მომრავლებად ყველა ეს სიმბიოზი შემდეგ გაცილების პროცესში ისე იკვრება და იდეთ აი ეს შეგაძლო რომელიც არის საბოლოო პროდუქტი დანარჩენი ელემენტები სილიციუმი და მისთანები რომელიც აი მინერალებში შედის რომელიც შევიდა რომელიც იკვრება აი ციდის სახით რომელიც ცალკე გამოიყოფა და არის ასე ვთქვათ ქვების სახით ქვების ნარჩენი ბატონების ფანდები კომპოზიციონებს დაძლევს მაგრამ აი ეს მეორე ელემენტი რომელიც გამოიყოფა ამ წერილი არის ზემო გაოქმების პროცესში რომელიც ყველა მოიცი პროგრამულადა ადრე ანუ შარს ციდა ზეგის სამაფარო რომელიც უშუალოდ ზესტაფონის კაფის ტერიტორიაზე მდებარეობს. ეს არის უკვე მტვერი, რომელთან დაკავშირებით შეიძლება ვნახოთ, ეს არის იმ მტვერის მთა, ეს სამხედრო. თქვენ ნახავთ ის სტადიატერის მტვერი რომელიც ეს არის სპეციალური ფილტრებით დაჭერილი მტვერი. ჩამოყოლეთ ამ სცენას. ეს პანი რომელიც ამოდიოდა ზესტაფონის ქარხანის თავზე. დღეს უგაიარეთ ვერსში ამ შეთეს ქარხანა მუშაობს და ეს არის იმის შედეგი რომ კომპანია დაამონტაჟა სპეციალური ფილტრები. ეს ფილტრები იჭერს ყველანაირ იმ ნივთიერებას და ნაწილაკს ამ ვერს რომელიც ნუმერის მუშაობის შედეგად მიიღება. დიაფერის მტვერი რაც არის არის ნუმერიდან ახალი გამოტანილი და დახრილი და დანარჩენი არის უკვე გასეგუნტური, რომელსაც მოვაწვი იმა, ის პერიოდს გახდება აი შავი მასის მაგალითი. ეს შავი მასა არის ჩვეული თავი, მე გამომიყენებდი პოიტი შეიძლება ნახოთ. ორი სხვადასხვა ფერის და ნუ ეს არის ჩვეული თავი. მე გამომიყენებდი რომ ეს პროსტორების პერი. პერიოდი დაჭერა ხდება აი ამ სპეციალურ აქტივებში და ხდება შემდეგ ის მანქანაზე დატვირთვა და ის სამაყალიბებია. მე ძებში ეს არის ის ვიდეო, რომელიც
საკითხი. როგორ გააცხდება ჯიშდება ორიდან სტატუსის წლის მაგალითზე. ესე იგი, იმისათვის რომ საბოლოო პროდუქტი აწარმოოს კომპანია, მაგისათვის გარკვეულ ხარჯებს დაწერ სტადია, ელექტროენერგიის ხარჯებს, ფასებს, სასაწარმო ხარჯებს, მეთეორის ხარჯებს, მაგალითად, კვების ხარჯებს, რომელსაც ასევე ერთ-ერთი სადავო საგანია, ასევე ერთ-ერთი სადავო საგანია, მეთეორის ხარჯებს. მეთეორის ხარჯებში აღსანიშნავია, რომ არამხოლოდ მაგალითის ადგილობრივი კონცენტრაცია ქანებს კომპანია, არამედ შემოტანილი კონცენტრაციაც. იმპორტირებულ მადანში გარჩევის მაღალია ენერგიის შემცველობა და მისი გადამუშავება უფრო ეფექტურია და ამიტომაც კომპანია გარდა ადგილობრივისა იმპორტირებულ მადანსაც იყენებს. კოქსის ფილია შემდეგი, ასე ვთქვათ, შემდეგ სხვა ნედლეული და ზედანები ხარჯები. ნედლეულობა სულ შეადგენს 63 მილიონ 686 000 ფიდრილებულების განაწილება ზესტაფონის ფეროში ნადოთხა ქარხანაში ამორტიზაციასთან ერთად მოცემულია ამ სქემაზე. კერძოდ, მანგანუმის ადგილობრივი კონცენტრატი, აი მოცემულია ციფრად 116,000 დოლარი, მანგანუმის იმპორტული კონცენტრატი 15,000 დოლარი, როგორც ნახევრად იმპორტირებული ფორმებია, სწორედ გადამუშავების შემდეგ ექსპორტის მოცულობებს აქტიურად ჰქონდა ლაპარაკი. კოქსი, კვარცი, ელექტროენერგია, რკინის მადანი, გადამუშავებული ნარჩენები. ანუ ეს არის ყველაფერი თვითმრეგულების გადანაწილების თქვათ შედეგად რაც არის მიღებული. გარდა ამისა, აუდიტის დეპარტამენტმა, შემოსავლების სამსახურმა და შემდეგ მონიტორინგის დეპარტამენტმა გააკეთა. ანუ რეალურად ეს ციფრები ციფრებია მნიშვნელოვანი და მაგა რეალურად ის ხარჯები შეუცირა კომპანიას, ამდენ ფიქსირებულება მიანიშნა მას დაქვია იმ ნახშეს, რომელსაც საწარმო ფიქსირებულებას ანიშნებდა. ანუ ამ შემთხვევაში თეორიულ ნაწილთა ნარჩენები, შლამები, შლაკი წიდა და ტვერი. წიდა და ტვერი ზესტაფონის შემთხვევაში, ანუ მოცემულია მიღებულება, რა შეიძლება მიღებულება მას მიეცეს, თქვა როგორც ნედური მასალა, ორმების შესაძლებლად თუ გაყიდია, რაღაც მსგავს მიზად თუ გამონახავა, ამ ყველაფრისთვის მაქსიმუმ შეიძლება თქვა, მაგალითად წიდა გაიღოს 1.7 ლარად, ხოლო სარადის ხატო შეაფასა 200 ლარად. თუ ვინმე ამას თუნდა 50 ლარად იმედი დაწყობა საწარმო დროსობები და ამ 10 ლარად ზუსტად, მაგრამ ფანავიცა მხოლოდ ამ სულს არა. იმ ერთადერთი როცა გავყიდეს ტრანსპორტირება უკვე გული დაგვიდა და მიმოწერში გავედი რეალურად, როგორც საფონის ბაზის ეს ამბოშებაზე იყო საუბარი და გავიტანე. და როგორც მე წინაზე მოგახსენეთ, წინ ამ ის გავიდა სადა კომპანიამ შესაძლებლად ჰაიდელბერგის ამერიკული ცემენტის წარმოებაში ყოფილიყო ბარისი. მაგრამ საკუთარი ჰაიდელბერგის წერილი საქმეში დევს, სადაც ჰაიდელბერგი ამბობს, რომ არ არის ეს პროდუქცია მისთვის ბარისი და ვერ გამოიტანებს სამწუხაროდ ეს წერილსაც ვერ გამოინახა. და იმ შემთხვევაშიც კი, იმ თქვა საბედნიერო შემთხვევაშიც კი, კომპანია შეძლებდა ამ ნარჩენების რეალიზაციას, მისი ფასი როგორც მოგახსენებთ, იქნებოდა მაქსიმუმ 8.47 ევრო, ეს არის აი ბაზარზე რაც შეიძლება მაქსიმუმ კომპანიას ამოიღო. ხოლო საგრძნობ ამაში და ეს არის სამდელოთანხმის 27 მილიონი ლარის გაზრდის საფუძველი, როდესაც საგრძნობ 219 მილიონი დაარისხა ამ შემთხვევაში იმას წიდას, ხოლო ტვერს დაარისხა 219 დოლარად შეაფასა ტვერი, ხოლო 350 დოლარად შეაფასა ტვერი, ხოლო 260 დოლარად შეაფასა სიდა. საუკეთესო პასტანუნაზე ამკუთად თქვენს ყურადღებას არ შევაჩერებ. მე მინდა უბრალოდ ძალიან მოკლედ მოგახსენოთ სამართლებრივი არგუმენტაციის შესახებაც და უკვე ჩემი შეხედვით ჩემი კოლეგები საუბრობენ. სამართლებრივი და პაიქრობის უფლებას აქცენტობ. მოგწერთ პაიქრობის უფლება, ანუ ამაში თვითონ
ძეგლი მინდა, თან რობის ეტავანო, მაგრამ რა შეიძლებაები არა. Ის ავტომატურად ბატონობს.
აქვე გამომდინარე ფიქრობთ, ეს არსებითი მნიშვნელობის საკითხია, არ უნდა დავიღოთ ეს საკითხს, გაერთიანებული ეს თქვა სასაშენ პლატფორმის საკითხი და შესაბამისად ფიქრობთ, რომ სასამართლო აქ ძალიან სრულად და დეტალურად უნდა
Аз не взема отношно от наша да висяка трябва да се обявим как ти тум, обаче кой е това условие? Аз ще това си сипшем сало и сам сапо, да сака просто не сте само сапо. И дори речи, да се чуга другия. Ти не сте само сапо, що наш сапо, да го изгадам сапо, че ще да се отиде това. Да, аз съм сапо, аз ще това си сапо, да си сака да се само сапо, да си не дадам сапо, и не е ден. Сака да сам да сапо, да си не дадам сапо, че сам се сапо, че дам ден, не мога сапо, да си има. Съвсем ако цялето не бе, е ефектив, но пасоти са абсолютни, а други са нефтеви. Аз ще продължи до тази минута, кога още ще не кажем да се кутали с всяка от са сам, ако мютите, озена е се сега да се отпили, но зеробните, озена е са сам, ако вчело, сам ще му помаши, по ще му цим пък, ако си да були, аз ще продължи да са лети по всяка продус. Там ще му салю сам сам, ако с регионал Европи се смие, аз ще му помаши, да, луна, дали ехте ти мотиви, аз си стром, мохте са, само това там е съм съвсем баде, това марша да се ако се е това. Тунца да им ще пробваш и им бяха с фотки да съм така шугер, че не зачуваш и в тези до там съм така шугер. Узена е сасам ако ам ще лопс, да маса ара, ако няма хубави до кола дърва, им да не бъде до дърва, но чуем гава ма хубави до кола дърва, чуем много игра или до ам ще пробваш и аз ори му пасухе, да ори му пасухе ще пробваш и Харес, Углеба, Камбело, Миниче Буде, Матфито на Ечи, Оскул, Ромели, Мота Сотис, Резикор, Миса Марц, Айчевс, Наше Доби Сатуис, Естиго или Градац, Раши Чевс, Лудам, Шанфоваш и Кутави се сакал от часа на то. Да, Хазин Нега Оштаро и Трансфотни Лепсеси и Дарби Гарни Канам, Шанфоваш и от Алчо Бели, Винереден и Алико, както се намита Хазга Смоли и с Момента Пиромзът, стоен даден на Тодата, Амстан, сега да сме изгледаме това във Марса, тогава би се чекаме за ситуация, за цяхна ситуация, на хабилис, економи ситуация, за висите. Поела да ми се да е сака ориентални дни, да ги да дин туристка. Пак на гава ми да е член стълбива туристка. Те са вам са елементар от глуби касари, че мога да бъде, че е добър, ми е да поела да е като ги разме би туристка, не мога да бъде така, това е сака ситуация, че е сама ми не бъде, да ще ми да ще. Те са вам са да бъде Кутай с Нахмахот. У Самархот и се чава Лавта, и се чава Лавта, а у Самархот Анна Бата. Аби, а по Китай, Санджаро не са така шо ме пита звучно, дали е за Самархот. Канжа дуба са така шо пита звучно. Ал трябва ми го казвам, че да чуте кога са чути лазен, но чите ще едно са Самархот, а не са мазеца, че е любов, дали е за Самархот. Куицно. Да, ще това ще... Он и как са само да се отдавя, сега, в принципи е са да отзири тази акти, ви смирят са гамо се були. И ми са само хоз ганджа е бия. Е се ти ми гугам са отзелете за хоз. Гаше ми тоя, отзири тази акти и са да отзвали акти, като на гаше да смага. И нас ще ме вървяло и цирко, но пас ще пошло. А ще ми да се знам това как. И как са ми това се ми е са ага и тога, както... Гаше ми тоя, макар, маше ми чанат за само това, като са отзвали, че са намерите са пара, че била са не че са отман. Гаса с Зели тази мърба сухе за зорни за мъртия, това да просвязва за мъртия мъртия мъртия. Ак мърба сухе ромерец да се визи, са без мело и не са сами, са да им канат за сромерец, им хаде за амчев суприва с рома, най-вече с ори мърба сухе да не е тефти, амчев това ваши на мърни е сега на лево при гулата, че за мърсете си на их сега гулата и се да отчават за лево. Канджа да бъде ка се жили. Хо, аз се загубил си моето, шпен, прида при урога. Дава се, че бе трябва да се отиде да самчо си, да самчо, имитите тито, то са дна дава се, че бе. Те се загубил си моето, не може да имам, че това ще тук практика, аз се го смажим, тези практика, да вас не бе, че тито им урганно на гай колеси, но са дна сам рамки, сега не съм и ета, и за вам са. Но ваше, на рано, вам ли се бе, кутай си, бе разочурганих има? Ама сега ще ви сърчава нещо, да пък отхвалиш едно друго, сърчава, да бъдат сърчава.
Ако тоа е таа кошеле, сè тоа може да го барам, само
მანდატო მიიჩნია ეს და დაძლევდნენ და ამ საერთოდ აქტიურს მაშინ როცა ამასთან დაკავშირებული ცალი იყო ხალხესმული ხელშემიერ და ცალი ჯერობის საგანი იყო გამხდარი. ამიტომ ეს უბრალოდ თანხა მას მიანიჭა ისე, რომ საერთოდ არ დაუსაბუთებელია ეს სამოკლატორა ის ძალს ჩვენ ჩახვალაპოლარა სასამართლო მიანიჭა მას ეს თავისახალი ჩვენ უცნობია ყოველ შემთხვევაში დაუსაბუთებელია ეს ამბავი. აგრეთ რამდენად მიგვეჩნია, რომ ამ დაზეშიც არსებობდა სასამართლოს გაწოდება არის ასე ვთქვათ უკანონმდა არსებობს საფუძველი აბსოლუტური გაუქმების ამოშენდაცობლების, იმიტომ რომ სასამართლო დღეს ჩვენ რომ მიმშელოთ და გავაყენოთ ჩვენს წინაშე საკითხი ამ შეფასების სამართლიან არასამართლიანობასთან დაკავშირებით, ჩვენ ამის საშუალებას ფიზიკურად არ გეძნობათ, ვინაიდან მე შეგვიძლია გამომიკითხოთ ის დასაბუთება თუ რა დასაბუთება გააჩნია ამ საკითხთან პირველ ინსტანციის სასამართლოს. შეძლოთ მისაც არ არსებობს იმას აპელაციო სასამართლოებრივ. აა 2015 წლის 5 აპრილს ორგანიზაციის შედეგები შეცადა. რაც შეეხება ამ ძალიან საინტერესო პრეცედენტი და ფაქტთან აღმული. სადაც არჩევნებისათვის დადგენილი ფასი რომ არის არაკანონიერი და არმართებული, პირდაპირ სახან და არავითარ ორაზონად დადასტურებ თავად შემოსავლების სამსახურის 2016 წლის 5 აპრილს მიღებული ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტი. 2016 წლის 5 აპრილს საგანსახარო სამართლებრივი დაყოლის ოქმი გამოიცა, ასევე 2016 წლის 5 აპრილს სამართლებრივი ოქმი ნომერია 15-25-15-33 და 2016 წლის 5 აპრილს ოქმი მიმდინარე კონტროლის პროცედურების სასაქმე მატერიალური ფასილიტების ცალკეულ საფუძველზე მიხედვით შეჭრილი დიმენტარიზაციის შედეგები შეცადა. აქ უბრალოდ მოკლედ მოგახსენებთ, რომ მაშინ როდესაც ვიდიოდა საგანსახარო ორგანოს შემოვიდა კომპანიის შესამოწმებლად, მათ პარალელურ რეჟიმში დაიწყეს ასევე ინვენტარიზაციის პროცედურები, ან საწარმო მატერიალური ფასეულობები, რაც გააჩნდა, მარაგები, სწორედ რაც გააჩნდა, ამ მარაგების შერჩევითი ინვენტარიზაცია. შესაბამისად, ინვენტარიზაციის ჩატარების დროს აუცილებელია და კანონის მოთხოვნაა, მოკლედ ამასაც კონცენტრირებულია, სადაც პირდაპირ არის ნახვამი, რომ საგანსახარო ორგანო ვალდებულია ამ მარაგების, ასე ვთქვათ, დანების სამზადოების აღმოჩენის შემთხვევაში განსაზღვროს მისი სამოწოდებულება, საბოლოო ფასი იმ დანების, რაც არის და შესაბამისად მან მიუყენოს ჯარიმა და დააჯარიმოს კომპანია ამ საბოლოო ფასიდან გამომდინარე. საგანსახარო ორგანოს ორი ერთმანეთისგან დამოუკიდებელი დეპარტამენტი ახორციელებდა საგანსახარო შემოწმებას, რომელიც დღეს სამყაროს პროცესშია და ინვენტარიზაციას კიდევ სხვა დეპარტამენტი. შესაბამისად აღმოჩნდა ისე, რომ ბოლოს დომაზე საგანსახარო კომპანიას ჩაუბარდა ეს ინვენტარიზაციის შედეგები ოქმები, სადაც საბაზო ფასი საგანსახარო ორგანოს განსაზღვრული დეპარტამენტს ქონდა ასახული იმისგან განსხვავებული, რასაც დღეს ჩვენ დავთ. ან შლამშია წინდაში პირობიდან დღეს საგანსახარო გეუბნება, მისი საბაზო ღირებულება არის 200 ლარი, იმ აქტით მას საბაზო ფასი განსაზღვრულია 20 ლარი. ამ ლარნახევრად თუკაცავ წინდა ლარნახევრად აქვს განსაზღვრული. ანუ შესაბამისად კატასტროფული სხვაობა ერთი და იგივე ადმინისტრაციული ორგანოს მიერ დადგენილი ორი ერთი და იგივე ნაშენის საბაზო ღირებულება. როდესაც შლამი საერთოდ ინვენტარიზაციის არის, მაგრამ ნუ სხვა ყველა ნარჩენი, რომელსაც დღეს ჩვენ დავაგვაროთ, ამ ყველა ნარჩენი საბაზო ღირებულება მას აქვს განსაზღვრული, შლამიც აქვს. ყველა სადავო უკასავთ, იქ აქტში არის შლამიც არის მაჩვენებელი. შესაბამისად, ყველა სადავო ნარჩენი საბაზო ღირებულება, რასაც დღეს ჩვენ უნდა ვიდავთ და ვიმჯობთ, უკვე ადმინისტრაციულ ორგანოს აქვს პოზიცია დაფიქსირებული, საბაზო ფასი გამომდინარე მას დადგენილია და ეს საბაზო ფასი განსხვავდება დიამეტრალურად არა 300-ჯერ, 500-ჯერ. რომ წიდაზე რანახევარი თქვი? წიდაზე არის ფასი რანახევარი, რაც დაადგინა საგანსახარო ორგანოს. მეორე ხო, სადაც 300-ჯერ აღემატება იმას, რაც დღეს დავთ. ამ აქ ის თამამია, რომ პირველი ინსტანციის სასამართლო ეს ამას საერთოდ ამჩობს, ან ფალები დახოჭა და გაატარა, ვიდრე ეს ფაქტი საერთოდ არაფერს არ წარმოადგენს. მაშინ როცა ერთი და იგივე ადმინისტრაციული ორგანოს
გადაწყვეტილება გვაქვს და მას ელემენტარულად უნდა შეეფასებინა საბაზო ფასი იქ რაც დაადგინა ის საბაზო ფასი რეალურად საბაზო ფასია საიდან არის ეს დაფინანსება საბაზო ფასი და იმ თემაში და თემაში დღეს ჩვენ ვართ და სადაც ჩვენ უნდა დავადგინოთ დღეს რეალურად ჩვენ უნდა დავადგინოთ ის საბაზო ფასი რა არის ანუ ჩვენ დავის თემა არის ეს მეტი არაფერი როგორია პროდუქტია თქვა და მე რა პროდუქტი არის თქვა და თუ იყიდება თქვა ნაგავიციდება ხო მაგრამ იქ არის ფასი რა საბაზო ფასი შენ როდესაც გაქვს მოცემულობა როცა იგივე ორგანოში გადაწყვეტილება გაქვს ხელ და მხარე გაქვს ამას ეგეუბნება ვაი დადგენილია ეს ფასი და სასამართლო ამას ხურს არ უდებს და უბრალოდ თვითონ კიდე დამატებით ისე რომ არც სიტუაციაზე რაღაცა დასწრებს რომელიც ჩვენ წარმოგიდგენთ რომ ასწრებს საბაზო ფასს და ადგენს ამ საბაზო ფასს ეს ჩვენ მიგვაჩნია რომ არის აბსურდი და ეს აბსოლუტური დაუკონსაკუთრებელი ნამდვილად არის ვინაიდან ამტკიცებულება და ამჩევლობა არანაირ სამართლიანი ჩარჩოებში არ ხდება და არანაირ სამართლიანი სასამართლოს პრინციპი არ არის. აქ მე გამომდინარე ვფიქრობ რომ ამ ნაწილში სასამართლო ვერ შეაფასებს მე მგონი ხალხის გასწრებს მინდა ამ სამართლო საპროცესო სასამართლოს ფუნქცია რაშიც არის საპროცესო საარაერთო შეფასებებია მე საკითხი ასე რომ არა პროცედურა შეიძლება პარასოფაში ან პირველი ინსტანციის სასამართლოს შეფასებებია შეფასება ამ ნაწილში სამართლიანია თუ არ არის სამართლიანი ვერ შეაფასებს იმიტომ რომ ეს შეფასება არ არის შესაბამისად თქვენ მატერიალურად ნახილებსაც ამოდა და ვალდებულია უწერია დეტალურად მიუხედავისა იმჯერად ამჯერად თავად იმჯერად სასაჩელო მოწმობაზე არ აფიქრებს საკითხის ფაქტობრივი გარემოებები რომელიც არის და ბოლომდე გამოწვევა შეიძლება საფასო და არის მაგრამ სასაჩელო მოწმობაზე რომელიც საერთოდ ნამდვილად არის ესეთი რეალური გამოსო პირველი ინსტანციის სტანდარტი არანაირი ორი სასამართლო ინსტანცია და თუ იქნება სამსახურო ორგანო წარმოგვიდგინა ჩვენ დოკუმენტაცია რომელიც დაგვიწერს მან გამოიყვალა ელემენტარულად ის გადასახადები რომელიც დაეცა შემდგომ ბანკს ჩვენ დანიშნული მონაცემები მექანიკურად გადავეცით კომპანია ვიდეოს ფოტოების მოდელს აუდიო ვიდეოს შემოვალოვანებს კომპანიას რომელიც ელემენტარულად მექანიკური დაჯამების შედეგად ან ორს მიუმატა ორი და მიიღო ხუთი საგადასახადოს. ეს აღმოჩნდა ბედნიერად. ან არის მონაცემები, რომელთა დაჯამების შედეგად 100% მაგრამ საგადასახადო გადის 100%. მაშინაც შეუძლებელია. და დაბალიდან ყველა წელს იყო დეტალურად შეიძლება გავუშვათ რომელიც და ეხლა და იდე თავადა მნიშვნელოვანი რა არის აქ. მოგეხსენებათ რომ ჩვენ საგადასახადო თვითონ ნარჩენზე განსაზღვრა ენერგიის შემცველობა ან მანგანუმის შემცველობა და მანგანუმის შემცველობის შესაბამისად გადანაწილა მათზე ფასი. ან აი პირობით თუ არის შლამში 15% ენერგი, 1% ღირებულება თუ დაადგინა 10 ლარი, მაშინ შლამის ღირებულება ტონის გამოდიოდა და 150 ლარი. ეს არის 100%. შესაბამისად, თვითონ ნარჩენში ის რაც უნდა გაიგებინა საგადასახადო თავდაპირველად უნდა განესაზღვრა თუ კონკრეტულ ნარჩენში რამდენი არის ეს ენერგია. მან ეს გააკეთა ესე ზოგადად რაღაც მონაცემებს დაგმო გამოს რომ თურმე ჩვენ მონაცემებს დაგმო მაგრამ ჩვენ არ ვიცით რომ ვალუბრებობა რომ მაინც 100% სიზუსტით და
ამბოცოთ ის ნარჩენები, რომელიც ჩვენს პროგრამაში არ არის, არ არის მშობ. აგრე ნამდვილად ჩვენ წავიდით საფარავის ეჭვის ბიუროში, დავწეროთ განცხადება და უთხრათ, რომ თხოვთ თქვენ თვითონ გამოცხადდეთ ზესტაფონში და ჯიატურაში, აიღოთ ნიმუშები და თქვენ თვითონ განსაზღვროთ თითოეულ ამ ნარჩენში რამდენია შემცველობა ემეცი. აი ეს მათ განსაზღვროს ხელ წარმოგვიდგინეს. ეს სასამართლოს ჩვენ წარმოგვიდგინეთ, სასამართლოს და სასამართლომ მნიშვნელოვანი რა არის, რომ განსხვავებები არ მოხდა ძალიან მნიშვნელოვანი ამ ემენის შემცველობა, რის შემთხვევებში ბევრად ნაკლები, ვიდრე მათ განსაზღვროს აქნა გამომდინარე, ჩვენ უფრო მეტი დაგვერეცა, სულ რომ იმაში შედავთ, რომ მართლა უნდა ეს საფრთხე დაეცოს ამ ემენის შემცველობით, მაშინ აი ამ უზუსტობებიდან გამომდინარე სუნცირე უნდა დაკორექტირებულიყო სამხარეოების დასული საფუძველზე. და ამასთან პირველი საწი სასამართლო აღნიშნული ფაქტები გამოება დადასტურებულა ჩათვალა და ჩათვალა, რომ სხვაობები არსებობს რეალურად, ასე ვთქვათ, დარიცხულ ნარჩენების ემენ შემცველობასა და ჩვენს პირდადგენას. აქედან გამომდინარე, უბრალოდ ციფრებში გვაუსახოთ ეს ყველაფერი. ამ ორი ხარვის შედეგად, მხოლოდ შტატის ნაწილში, მხოლოდ ძირითად გადასახადში, ანუ ჯარიმის და საუბარის გათვალისწინების გარეშე, არასწორად 12-13 წლებში დარიცხული არის 11,692,000. ანუ იმ შემთხვევაში, კიდევაც გამომდინარე, რო დავეთანხმო, მაგალითად, აგრეთ სახარბოს და ხელები გავაწევთ ყოველთვის პარალელურ შემთხვევაში, ელემენტარულად ამ არეგულირებული შეცნობებისა და იმის გამო, რომ მათ არ იკადეს და არ დაადგინეს ემენის შემცველობა იმაზე, რაზეც არ იცავდა ემენის შემცველობის ჯარიმებს, გამოგივა 12,000,000. მე ამას ექსპერტად რასთან ადარეთ, აი შვიცერს რომ ორი ტექნოლოგიის შემჩატარე 7,800. რა არის რასთან დაკავშირებით ადარეთ? ჩვენ რასთან დაკავშირებით ვადარებთ და ანუ ექსპერტიზის დასკვნით რაღაც კონცენტები დადგინდა და გორებია მათ მიერ საგანსახალო ორგანო მიცა ჩვენ ესეთი არის. ხო, საიდან იქაა ეს უდარი? არის საიდან, ეს საგანსახალო ორგანო. ბაროს ბენი მონაცემები ამიღოთ და ციდაში იობიდა. ხო, 14%-ია ემენი. შესაბამისად, ეს 14% მან ჩათვალა რო არის ციდაში ემენის შემცველობა. იმისათვის, რომ ჩვენ რეალურად დაგვიკინა, ჩვენ გავაკეთეთ საგანსახალოს გასაგებად საქმე. მივეთით და საფაროს უყარი. გამოსავლეთ ციდაში. საფარო მისცა 14-ის ნაცვლად 12-ია. ანუ ეს 2% გამოიწვია ზედმეტად დარეცხული ნაბა. ამაზე საუბარია. ანუ გამოიწვია ფრანტან დაცული რაცები, ამიტომ იყო არასწორი. 20. მონაცემები, რომელსაც დაერქვა საგანსახალო, იყო არასწორი. აქედან გამომდინარე, მიგვაჩნია, რომ ეს არის მნიშვნელოვანი ფაქტი, რომლის, ესე ვთქვათ, რომლის გამოკვლევაც უნდა მომხდარიყო პირველი ინსტანციის სასამართლოს მიერ და რომელიც სამართლებრივი შეფასება უნდა მიეცემოდა ამას ელემენტარულად და აქედან გამომდინარე, ესეც გახლავთ გავაკეთოთ საბოლოო საფუძვლი. არა გამომდინარე საგანსახალო სანქციის დამოკიდება. აქ რა შეიძლება მიუხედავად სამართლებრივი საფუძვლის არსებობისა, სრულად გავიზიარებთ თუ გავიზიარებთ სასამართლოს და საგანსახალო ორგანოების პოზიციას ყველა ასპექტში, კომპანიას დაესწროთ არის დაქცეული ჯარი. აქ სწორედ საუბარი გვაქვს 10%-დან 50%-დან დაკავშირებით. ჩვენი პოზიცია შემდეგი: საგანსახალო ორგანოების პოზიციის თანახმად, რომელიც გაზიარებული და სასამართლოს მიერ, კომპანია ახდენს ნარჩენების რეალიზაციას ამ გადამუშავებას. შესაბამისად, ამავე ლოგიკის საფუძველზე გარკვეულ ეტაპზე კომპანია შეძლებს ნარჩენებისათვის მიკუთვნებული თვითღირებულების გამოყენებას. ამ თემას დავწერთ. ის ნარჩენები, რომელიც ჩვენ დასრულებია, გამოსო, მასზე უნდა გადავალოს მე თვითღირებულება და შემდგომში აუცილებლად უნდა გავაკეთოთ ფინალურ შემთხვევაში სამთავრობო, როგორც დავაკეთე გამოყენოს გამოყენოს. აქედან გამომდინარე, შედეგად სახელდება პირის საგანსახალო ვალდებულებების წარმოშობის მომენტის ცვლილება. ანუ ის საგანსახალო როცა გავყიდი, მაშინ ის უნდა გამოყენოს. რაც საგანსახალო კოდის 200-ის პირველი ნაწილი იწვევს პირის შემცირებული გადასახადის 10%-ის დაჯერებას და არა 30%-ის დაჯერებას. აქვე აღსანიშნავია ისიც, რომ ამას ადასტურებს საქართველოს ფინანსთა სამინისტროს მიერ, როგორც ჩვენ ჩვენ 24 თებერვალს
წარმოქმნილი შესაძლებელი. კერძოდ, ამ შესაძლებლის მეათე გვერდზე მოცემული ზუსტი ტექსტი და ეს მინდა აღნიშნო, რომ ასე საავტორო შესაძლებლობებიც მათ გამოვიდა. ტექსტის მიხედვით, ციტირებას ვაკეთებ. სათეზეა საქართველოს საგანსახალო კოდექსის 275 მომის პირველი ნაწილი დასაზღვრული შემთხვევა. ანუ კონკრეტული სამგანზომილებებში მოხდა შემოწმების მიერ საგანსახალო კოდექსის წარმოშობის პერიოდის შეცვლა. ეს არის შედეგად, წარმოქმნილი შესაძლებელი ეთანოლის პოზიცია სხვა მოცემულ შემთხვევაში რამდენად უნდა ყოფილიყო არასაკეთებელი და სწორად რამდენად ყოფილიყო მოცემული ნაწილი, ანუ პირველი ნაწილი, რომელიც 3% დაჯერებას იწვევს. სხვა ჯარიმის არასწორად დაიწყო თავის კომანდის ამოქმედება, ჩვენ გამოსადეთ პროცესზე და ამასთან დაკავშირებით პირველი ნაწილის სასამართლოს საერთოდ არ მომჭერია ამასთან დაკავშირებით მოგახსენებთ კიდევაც საზოგადოების მიმართეს სასამართლოს ამასთან დაკავშირებით და იმედია მიჩერებს თუმცა იმედი არ აქვს იმ პროგრამაში და უკვე ზამთარში სამშობლო ასე რომ სრულიად ყველაფერს პასუხისმგებლობას ადგილისკენ აკადემიური აუდიტორი არის მიგოჩნია რომ ეს საფუძველი საფუძველი გაუქმდეს სასამართლოს გასაჩერებელ გადაწყვეტილებაში საერთოდ არ შეგვასწრებია საქმეში მოსაჩერებლის მიერ წარმოქმნილი ან ჩვენ ყველა დავხვდით იმაზე რომ საქმე გვაქვს ძალიან სპეციფიკურ თემასთან ეს არ არის პრობლემები ასე რომ ესეთო ნასაკლებ საშუალებებთან გამომდინარე და ასე სხვა და აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანია ყოველთვის სასამართლოსთვის ამ ასეთი საკითხების გადაწყვეტისას ის სპეციალური გამოცდილების სპეციალური ზოგის მქონე ადამიანების მოსაზრება რომელთაც ეს გააჩნიათ და ჩვენ დედილი მინებით და ამისათვის მიმართეთ საქართველოში არსებობს სამი ესეთი დასაზრებულება ეს ახლა ფერმინა თავის მეტალურგიისა და მასალწარმოების ინსტიტუტი გრიგოლ ცურუკიძის სამხრეთ ინსტიტუტი საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის შეზრდამის და არის ექსპერტების დასკვნა მოგვიხსენება რომ სამი ეს ინსტიტუტი თავის მოზრდილობის საბჭოთა კავშირიო ბაზად ესე ვთქვა თავიანთი სტუდენტების აზრის თუ თავიანთი სამეცნიერო ნაშრომების სამეცნიერო შრომების ასე ვთქვა დასახოცება რომ იყენებენ სწორედ ეს ატმოსფერო ჭიათბოს ვინაიდან მეტი ესეთი მსხვილი წარმოება ხდებოდა და მათ ყველაზე კარგი ინიცია ის პროცედურა და ის პროცესები რომელიც აქ მიმდინარეობს აქედან გამომდინარე ჩვენ დავუსვით ის საკითხები რასაც ჩვენ მიგვაჩნია რომ იყო საინტერესო საგანსახლებლო ორგანოსთვის, ასევე სასამართლოსთვის, თავის გადაწყვეტისთვის და კითხვები მომავალზე იმაში, თუ აი ეს ნარჩენები რაც არის წარმოადგენს თუ არა რეალურად ნარჩენს, დაასრულებს მას მეტალურგიული ღირებულება, რაიმის მოწყობა და წარმოება ამ ნარჩენების ამჯობის გარეშე პირობითად დანიშნულ შესაძლებელია თუ არა. ამ სამივე დასკვნაში არის ხაზგასმული აღწერილი და ხაზი გასმული ასეთი არის დაცემული დღეს ჩვენ რაც უნდა მიმშოთ პროგრამის საკითხებზე და პირველი არის ჩამოყალიბების ამ ნარჩენებისა და განმარტებულია რომ ეს ყველა ნარჩენი არის ერთ შემთხვევაში კონცენტრატის წარმოების შედეგად წარმოშობილი ნარჩენი რომელიც პრომარიული ტექნოლოგია მათი გადამუშავების პირდაპირი არ არსებობს არც საქართველოში და არც სოფლიოში ვინაიდან პირველთან დავნიშნა რომ ჭიათურის შემთხვევაში, მხოლოდ ჭიათურაში და უკრაინაში მოწყობა ისეთი ხარჯი მაგალი, რომელიც სპეციალურ ტექნოლოგიებს საჭიროებს და გადაწყვეტის მეშვეობით, ამიტომ სხვა როგორ განვითარებული ამ ტექნოლოგიებს აღმოჩნდა, იმიტომ რომ მათ როდესაც მიწას გადახსნენ, იქიდან პირდაპირ 50%-იან კონცენტრატიან ვარ და იმის გადაწყვეტის საჭიროება არ გააჩნიათ. აქედან გამომდინარე, ეს ტექნოლოგია რაც არის, არის მხოლოდ საქართველოში უნდა გამოვიდოდოთ ან უკრაინაში. და ეს ტექნოლოგია არ არსებობს ამ კუდების, ასე ვთქვათ, ჩავარდნის და ასე შემდეგ ამ ადგილას ამშვენებლად. და შეიძლება ფრეშ და ანუ ძილას ამაზეც დაცემულია პირდაპირ პასუხი და იმ ნათქვამია რომ ესენი წარმოადგენენ ამ საზარმო პროცესის შესაბამის ნარჩენებს, გარდაუვალ ნარჩენებს, ასე ვთქვათ, ეს არ არის აღნაერ კომპანიის ვიზანი რომ აწარმოოს ძილა კუდები. აქედან გამომდინარე სასამართლომ ელემენტარულად თავისი არ შეიცვალა რომ რაიმენაერად დაესახა საკუთარ გადაწყვეტილებებში და ემსჯელა საერთოდ აი ესეთი სპეციალური
გამოცდილების, სპეციალური განათლების, განათლების არა, მაგრამ ინსტიტუტების მიერ მომზადებული დასვენები და მასში ასახული საკითხები, რომელიც გადაცოდილი დამტანჯვის არსებითია, არ საერთოდ აბსურდებია საერთო განსხვავებაში. მიგვაჩნია, რომ და კიდევ ერთი კითხულება, რომელიც ასე მნიშვნელოვანია, ეს ახლა საერთაშორისო კომპანია მედალ ბიულეტინის ბაზარის კვლევის დოკუმენტი, აღნიშნული დოკუმენტი ჩვენ მოგვიძიეთ და როგორც ბენზინთან დაკავშირებით, რომელსაგანაც არსებობს ეს თქვა დაგვოდანიშნავში, ასევე პლაცი, ანუ თუ მსოფლიო ბაზარზე იყიდება ნავთობი რაღაცად იყიდება და როგორ ნავთობი რაღაცად იყიდება. როგორც პლაცი ასახავს, ასევე ასახავს მეტად ბიულეტინი და რაღაცნაურში, სადაც ასახულია ყველა იმის შემცველი პროდუქტი, რომელიც მსოფლიო ბაზარზე შესაძლებელია და იყიდოს და იყიდება პლეტფორმარეობით და შესაბამისი ფასი და სპეციფიკაცია. აღნიშნული დოკუმენტი პირდაპირ ამბობს, რომ 25% ვენო ენე შემცველი საერთოდ არანაირი პროდუქტი ბაზარზე არ იყიდება და პროდუქტი არ არის სამსამოს და შესაბამისად სასამართლოს ჩვენ მიგვაჩნია, რომ ესეც მნიშვნელოვანია, მე ჩვენ დავთვალე პროდუქტი თუ არის საიდანადად მინდა სხვა შეუძლებელია ჩვენ დავისწროს არ არ პროდუქტი და ჩვენ ვიდავთ იმაზე, რომ ეს პროდუქტი ან არის პროდუქტი ან სასამართლოს შესაბამისი ბაზრები და ამაზებიდან მოყოლებული ინფორმაცია. აქედან გამომდინარე, ეს ყველა თვისებულება სამწუხაროდ ჩვენ და არ იქნა საერთოდ შეფასებული, ანუ მსჯელობაც კი არ განხორციელებული აკადემიის სასამართლოს, მიგვაჩნია, რომ ამიტომაც არის სამწუხაროდ და თვითონ ერთი პროდუქტი გადასცემს საკასო საბჭოს საბჭოს და უკვე საბჭოს საბჭოს. ამას ვიღებთ საქართველოს უზენაეს სასამართლოს მიერ დადგენილი პრაქტიკა და ჩვენ აქ მიხდებული გვაქვს ძალიან ისოთ უზენაეს პრაქტიკას, რომელიც განსხვავებულად ადმინს და ეგზატის რომ თურმე ის რაც ადამიანთუ დავს პირველიზაციის სასამართლოს შეიძლება პირდაპირ როგორც პირველიზაციის როგორც პირველი ინსტანციის სასამართლომ ისე განიხილოს საადვოკაციო სასამართლომ, თუმცა ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს შეუძლებელია, დაუშვებელია და საერთოდაც ეს არათუ სასამართლო უნდა გაგაროს ამაზე დროს და სასამართლო ფიქრობ, რომ იმდენად მნიშვნელოვანი საკითხებია ისე, რომ სასამართლომ პირდაპირ ეს უნდა დაუბრუნოს. მიმაჩნია, პირველი ინსტანციის სასამართლოს გასაგებია თემაცარებო, უბრალოდ პირველი ინსტანციის სასამართლოს უნდა დაედგინა ის ფაქტი, რომ აბსოლუტურად შეუსწავლელი და ნაჩქარები და უწოდებება იყო საქართველოს მიერ მიღებული და ისე დაადგინეს მას, ისე დაადგინეს ეგ უწოდებული და ისე დაარიცხეს ეს გადასახადები, რომ ელემენტარული რაღაცაებიც კი არ გამოკვებია, რომ ეს ფიქრობ, რომ ისევ და ისევ საგანსახლებო ორგანოებში დასაბრუნებელი საკითხია და საგანსახლებო ორგანოები უნდა დაიხდნენ და შესაბამისად გამოიყენოს ხელახლა უნდა მოახდინონ მათ აღნიშნული გადაწყვეტილების გადახედვები. მაინდა ჩვენ ნახეთ, რომ აქ ძალიან სასაცილო რაღაცაებია საქმე, რომელსაც ელემენტარულად არ ხდება გამოკვლევა ემენის შემცველობით და არ ხდება დაჯამება იმ მონაცემების, რომელიც თუნდაც კომპანიიდან არის. იმიტომ რომ იმ კომპანია შეიძლება არცოლად და წარმოადგენ ლოტერიას და ორსამი ყველასა და ორსუმად და ხუთი გამოდიოდა და თვითონ ელემენტარულად უნდა ეს მათი გადაემოწყვეტია და აი შემოსვლაზე შემოსვლები. აი ამასთან ყოფნა საქმე და მე მიმაჩნია, რომ საადვოკაციო სასამართლოს დახურვის თემატიკა შეუძლებელია იყოს მიმედად, ეს არის ძირეულად გამოსაკვლევი საკითხები, რომელიც შემოწმების შედეგად უნდა მიამოდეს. რა შეეხება უზენაეს სასამართლოს და ადმინისტრაციულ საქმეთა პალატის 0-2-2015 წლის გადაწყვეტილებაზე მივიდეთ, ბს საქმეს 617-604-15. ეს არის მოკლედ იმ სამართლებრივის სასამართლო გადაწყვეტილების გაუქმების აბსოლუტურ საფუძვლებთან მიმართებაში, რომელიც ჩვენ მიგვაჩნია, რომ პირდაპირ არის საფუძველი იმისა, რომ ელემენტარულად სასამართლო წინ წასვლის გარეშე, ამ წინ წასვლის გარეშე უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, რომელიც უნდა დაუბრუნოს და ეს საქალაქო სასამართლო გამოშვა საკითხებს და გაუქმოს ეს საწოლი.
Thank you.
მით ასი დაიდან გამდინარებს, ანუ როდესაც მადანი ამეს, მადანის, ეს უფრო მიანგარიშება ასი ერთეული ემენი. და შესაბამისად, ასი ერთეული ემენის გადანაწილება ხდება. ზოგი მიდის და გამოდის, ეს უფრო ამასიდან კონცენტრატი გამოდის, რომელიც საფონში მიდის, ზოგი შლამში იმრება, ზოგი ქუჩიდან და ზოგი აკონცენტრატი. შესაბამისად, ასი არის მოცემულობა, რომელიც შეუძლებელია მოშარით ასი ერთი. ამ შემთხვევაში ანუ ასეთ ბადმერიანი და სადი ფიანი ასე სანაც გამოხატა შეფერების ასუნა მიღმოაზრებისებულ სადაც მეკენის ასო. შეიძლება ნახოთ 2013 წელს თუ დავაჯამოთ დანიშნული ემიგრაციის კონცენტრაციის შუადროულში აგროში კუჩი და შვამში. ჯამში ის მასობრივ გველოდი და ასიერებ 100%. შემდეგ როდესაც მოწესრიგე 100% და 200%-ში მიიღებ 100%. ანუ დასკვნის საფუძველზე ასადეთ რაც აი ეს მონაცემები რაც არის ეს თქო როდესაც ჩვენ გამოვიხსენებთ ისობლებს თუ ასე ქნება და ის ხოს რაც როგორც შეიძლება ჩვენ ვაძოთ ექსელის შეფერ აი მოცეს ეს ეს პირდაპირ მიიღებული ხო კონცენტრაცი ექსელის შეფერ რამდენი პროცენტი იმით არის აი დასკვნის საფუძველი რომელიც შეიძლება არის იმის მონაცემები ეს შეიძლება აი იმის ხო შეიძლება 50% მიიღებული კონცენტრაცი 30% შორის და ასე შემდეგ აღნიშნული უბრალოდ მეძეოს დასკვნა, რომელიც საქმეში დასკვნა, წავიწყოთ ჩვენ ორი გამოვაკელი. პირველი, რომ ის რომელიც გარკვეულსა, რომ ის აუთენტურია და სწორია, ანუ სწორი სწორი შეიძლება შეესაბამის პარტნიორებს, რომელიც დასკვნაში არის ასახული და შესაბამისად, რომ ამ წრილებში შესაბამის პროცენტული დაჯამებით მიიღეს ეს. ანუ ხოლო დასკვნა არ არის ეს, ეს ანუ ასე დინება პროცენტული რომელიც მარტნიორებს და რომელიც გამერა. შემდეგ დავიწყეთ ეს 100% საიდან გამომდინარეობდა რა შეცდომას ეკუთვნოდა და აი ამ სხვა მიმართული ამ შეცდომას ასე ვთქვა. აი ეს არის მონაცემები 2013 წლის შლამთან დაკავშირებით. აი პირველი წელი მაჩვენებელი არის შალი წონა 31000 ეს არის სადასკალოს მონაცემები. დი არის ისინი ზუსტად 2013 წლის 31000 შალი წონა. აი ამ მაჩვენებელით მაშინ და იყოს 18% ემენ შეცდომა. შესაბამისად, 18000-ის 18% არის 4000. აი ეს არის ფინანსები, რომ მოყვეთ, აი იანვარი, თებერვალი და შემდეგ ფინანსები. აი ეს არის ოთხი მონაცემი, ის არის უნდა ყოფილიყო. 20% ვარ, იყო და ამის ნაცვლად მიიღებული არის 6000, აი ეს 4000-ში სამცხელი, 5000, 8000, ანუ სხვაობა არის თითოეულ თვეში. მოდი, იმიტომ აი სხვა გამოწოვა, რომ 18000-ის 18% არის ოღონდ დაკრული და ასე შემდეგ ყოველ თვე. საბოლოო ჯამში მე მოჩედეთ სულ 15000-ით მეტი არის დაანგარიშებული ემენშონში დიდრეს ხელა გამოდენა ოფიციალურად. ну, ეს როგორც იქნა წარმოგენილი ეს განისხვავებაზე. შლამსაკეთში მხოლოდ ძიტო გასახარში ანუ 2013-13 წელს 15000 ლარს გადადოთ და ჯარიმადასაურავი 12 მილიონამდე არის, როგორც ბატონო მილიონმა ზუსტად არის ისწვი 13 მილიონი 100 არის. მხოლოდ შლამში და მხოლოდ ძიტო გასახარში აი ეს არის მაინტერტიკული ხარვეზის შედეგი მარტო ამისო ყველა სხვა დანარჩენ სუბტრანსაქციებს შეხედვით. და ამას ეს უბრალოდ ჩვენ ხარეს ახოთ ასე რომ ვიდეოს დასწრობის პიდაპირუთებს ამ ხარვეზებზე იმას რომ ეფუძნება ავთენტიკურ ფიქსებულება სადაც პროგრამაში წარმოდგენა და შემდეგ განაშენო ფუნქციები. კიდევ ერთი მაინტერტიკული ხარვეზი ეს არის როგორც ბატონ მიემასა ემენის შემსრულების განსხვავება. კომენტარ შლამში აღმოჩნდა კუჩი სალაფად ორგანოს სხილების მიხედვით 2012-13 წელს შლამში ემენ შემცურობა არის 13%. 14-ში 12-ში 73%. შემდეგ ჩვენ მიმართეთ სამხრეთის ეროვნულ ბიუროს და კითხეთ თუ რა შემცურობა იყო შლამში და დავადგინეთ რომ იყო 9%. სხვაობა არის 3.5% რეალური და სალაფად ორგანოს მიერ დადგენილი. ეს 12-ი და 73-ი თქვენი მონაცემებია და თქვა დაბინჯი ხო? ეს არის სხვები რომელიც საგასაგებად ორგანო გამოიყენა და ის ის გამგაშებს. ეს საწესოები შეადგენთ კომპანია. ეს კომპანია აღნიშნულ ნამარჩენს თუ და არა საგანმანათლებლო ვარ აქტივ. ამიტომ ვო ნაგოს სამოსად მიახლოებით ისობით აქტენ და ამ სამოსას. არაზუსტი მონაცემები მაგრამ მიიწევა. ვინაიდან ნარჩენია შეიძლება ვარ აქტივაში გასაგებად ყოველდღიურად არ არის. ну დასაწყობის მიერ ცოტა რამდენსაცაც დაშენეთ და ახლა მოცები კონდა ეს მოცები მიაცოს სასწავლო ორგანოს და სასწავლო ორგანო აღარ გადაგამოწოლებს ამ შრომა გინარის
ავტორ ფაქტია, რომ სასწაულს დაიწყო ძალიან წარმოაჩენს. და უბრალოდ საემოციო ნიშნის მაგას ამხოვდას. თუ სასამართლო რეგულაციებში სამი ერთმეთოდი პუნქტი არის. იდანი უნდა სამფრაულის მიერ დაგენილი ეს შემთხვევები Thank you.
პირველი თავდაპირველი შემოწმება ამ პროექტზე მაგალითი დაიწყო ეჯუკეიტორის ძალების საფუძველზე. Ამის შეჩერებული შემოთავაზება.
ჩვენ ფიქრობთ ეს უცებ მაინც შემოწმოს განახლება ანუ ეს ფუნქცია არის არაგანონიერი ქმნა უმდინარეობა საერთოდ ამბობა შეიძლება და განაცხადოს მითვალისწინებს მხოლოდ განსაკუთრებულ შემთხვევაში როდესაც აუზრებელი ძალის სამთავგარემლობის გამო ერთხება შეუძლებელი კონტროლის გამოჩენება ასეთ შემთხვევაში მხოლოდ არც შეჩერების და არც განახლების ძალებში არ არის მოცემული თუ რა გამოპირობები იყო რა შეჩერდა და რა აღმოიფხვრა რომ შემდგომ განახლდა შემოწმება ეს არის ამ ფუნქციის მასის ერთ-ერთი პუნქტი ბრძანების ერთ-ერთი პუნქტი მეორე პუნქტი რაც შეეხება ჯგირო ბრძანებაში ანუ არის შემდეგი რომ შეთანხმება იქნა ჩვენება შესაძლებელი პერიოდის ან გაგრძელდა შემოწმების განსაზღვრული შემოწმების გაყვა პერიოდი გაყვა დაემატა როგორც მოგაცხადეთ 93 განსაზღვრული და მას დაემატა კიდევ 47 დღე კარგის შეიძლება ვაცხოვროთ რაღაც ვირგულად ვაცხოვროთ რაღაც საკუთრეში რაღაც ინტეგრაცია რაღაც გამის მოთხოვნების მომენტის იყოს ორგვარი ან სხვადასხვა ორგვარი და საჭიროდეს ინსტიტუცია და სიტუაციის სახელმწიფოს ან რაღაც გამარჯვებით რაღაც შესაძლოა არის იმპერატივო სამხედრო ტრანსპორტი ანუ თქვით რომ თვითონ შემოწმების კიდევ 47 თვით გაგრძელება არის არაკანონიერი ვინაიდან აუცილებლად შეიძლება შემოწმების სამსახურის უფროსი და სხვა ვინდეს იუდაპენტური კავშირი ხარმოს რა უნდაში არის ამას გარდა ეს მეორე პუნქტია უბრალოდ ამას გარდა ეს ამ პუნქტია რა ძალიანში მოწმობს ფრანზე რაც განსაზღვრა ამ შემოწმებით რომ განხორციელდა 2001 შემოწმების აქტი პირველი დაიწყო ძალიანი როგორცაა მოთხოვნით მოცემული ფორმა 2012 და 2013-ის მომენტსა და თემების გადასახადების შემოწმება. ჩვენ ნახავთ ამ 7 მაისის შემოწმებას რა. ის პირველ კურსზე და შეგვერძე თვითონ შემოწმება საკითხების განხორციელებაში ყველა განმოცემული გვაქვს რომ 2012 და 2013-ის მომენტსა და გადასახადების შემოწმება სულ. ანუ შესაძლებელი აქტი არის მოსასწრული შემოწმება თუ არა სულად, ამ პირიქით რაღაც საკითხი აქვს გამოდებული საკადასტრო ორგანოს ვალდებულია ვაკუშნო შემოწმება ამ საკითხის გარდა. ამ შემთხვევაში ვაკუს ის პრობლემა ეს ფაქტორული გარემო მასაკული 2012 და 2013 მომდევნო გადასახადების შემოწმება სულად და ამ ძანებით დაშვებულია წელს 2012 სამ და 14 წელიწადის მოგაცემებს საანგარიშო პერიოდის შემოწმება მომდევნო პრობლემების გადასახადებში. აქედან გამომდინარე ფიქრობ ორიენტა ფორმებო ეს სამეცნიერო სწავლების გადასატარის ყველაზე გადამწყვეტი მაგალითია ამდანები რომელსაც ასევე იმპერატორული მოთხოვნა განგებოს ასე შემთხვევაში რომ 65 ზარი. ყველა შემოწმებული იყო ასე იყო რომ ორიენტა ფორმებო ეს სამეცნიერო უკვე შემოწმებული იყო გამოცემული იყო მასე შემოწმების აქტის დაიწყო ძანება საგადასატარო მოთხოვნა. ინაიდან იმ აქტში ასატური იყო ორიენტა ფორმებო სამეცნიერო შემოწმება სულაც რეალიზუოთ და რაღაც აქტი გამოჩენილი ამოთა სულად გამოსადასტურებს შემოწმების სამსახური და ამ ძალების და ხელახლა შემოწმება 2012 და 2013 წელს რომელსაც აღარ მოვიდა უკვე შემოწმების სამსახურის უფროსის განხორვა და აღჭერილი პირობა მოსამართლის ძალები. მეოთხე პუნქტი ასეთ ამბობს გარკვეულია ანუ 2012, 2013 წელს და ამბობს სასწრაფოდ შემოვაბარეს ასე თქვა ანუ პირველი ნოემბრის 2015 წელს ძალების მომენტს განისაზღვროს კრატერები უნდა იყოს შემოწმება. იმ ძალებაში მოცემული გვაქვს რომ კომპანიაში უნდა შემოწმდეს მოგებისად ფონდის გადასახადების უთხრი გამო 2012 და 2013 წლები. მოგესალმა რომ გამოდოდა ესეც იმპერატორულად სამსახათარი გასაგური თუ როგორ გზდება შემოწმების გადასახადების შემოწმება. უნდა გამოიცეს შეტყობინება უნდა ჩაბარდეს გადაწყვეტს და მას მინიმუმ 10 სამშობლო უნდა მიეცეს. ეს უბრალოდ ოთხ სკანდალურის გამოგაში უნდა დაინიშნოს შემოწმების ძალები. ორი შეფორმება უნდა გადასახადოს პროექტზე. ჩვენ შემთხვევაში გვაქვს დასუსტი გერმიო შემოწმება. რომელსაც განსაზღვრა 2012 და 2013 წლები უნდა შემოწმდეს. ამ ძალების 2014 წლის გამოდება ცალსახი გარაგანიერი ეკიდან გამომდინარე ახალი პერიოდის განსაზღვრას ისე რიგიო პროცედურების ჯერდებოდა. შეფობილებს გამოცემა შეფობა მინიმუმ 10 სამშობლის დაუძება და ასე შემდეგ. თუ იქ კანონებრივი ისმოს ისე შეფობილება არ იგზავნება და პირადი შესაძლებელია
შემოძლა მასპია გადაუდებელი საქართველოს შემოძლა. ასე შემთხვევაში ისე აუცილებელი პირობა არის რომ სამართლის დარღვა საჭირო შემთხვევაში. ამ თუ ამ დარღვას თქვენ მაისა შევხედათ 4 პუნქტი 4 ნაწილის პროცედურა და 4 რაღაც განსაზღვრა. Atlıyor olsaydı bir iki tane satın aldı bu romanı tutar satar herhalde bu sakatas kokuşu rahat şey zıla. Evi satın aldı bu olsaydı bu kokuşu. Ama bir öyle bu kanatla romanı çeçeri bak sarıkanı niye bu kokuşu. Sonra satın ben aşırı bak sarıkanı da sabun dolu yarı bir mümkün tepuli. Vadis gazeteli bu romanı sakatas kokuşu ama sabun dolu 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 Ну, так, я бы сейчас на площади, чтобы... Тут от него даже много нет.
დროდან დაუშვებს არჩევთან ერთად რომ საქართველოს შეჭრილი სახელმწიფოს გამისცი მას მოყვისფუდებს და ნაიმა კომპანიის მნიშვნელოვანი იყო ეს განსხვავებული შემშრელი იყო ბიზნესის ეს მოდელი გადაჭრაში ქართველან ის ფუნქციონირებს ამიტომ შეიძლება და შეიძლება მომარაგში საკითხი ისწრებს საქართველოს გერმანიის მოყოლა რომ გამიგონოს ტერიტორიაზე და ეს კომპანიის აქტივი ხდება ან იმგაზის დოკუმენტი არ მეტახარა თქო სამწერია შეზრდილი კომპანიები და ფაქტობრივად 100000 კომპანია და რა გადაეცემა მაგიდას გამ უცელი დოკუმენტაცია წერია ფილებში თქვა რა კაპასის უცხისები და ასე შემდეგ რა შეიძლება არის ის ისეთი და თუ რა გადაეცა როდი და რა ფაქტობრივად კომპანიის მარკეტინგი და რა არის რომ სასაკურთხევლო მასობრივი კუბერია ამას ადასტურებს გარემოს და პროგრამა რომ მისი მოცილებამდე ამ ხელი შეშლილი იყო პოზიტივი რო ვაფუქტია ნეგატივი იყო ეს კუბერი და მისი გატანების ლიხოვა ის ვადებული საქართველოს აიღო რა თქმა გამოყენებული უტილიზაციისთვის. თვითონ ანუ ამ ლოგიკაში თუ ან მეორე თემა არის თქვა რომ ინდორო იყიდება თქვა საქართველოს მადრიდულ პასპორტმა პროსპექტზე თუ იყიდება თქვა ის საპროვო შეფერები რომელსაც ანუ ფორმების სამსავსებლად გაიგდა გაკეთებულია თქვა 50000 ამჯერ უსაუბრობ რა არის ეს ფორმები უკასრო და მარკეტინგო და თუ არ არის ეს მაშინ ის ფასზე თუ არგუმენტად მოგვაქვს ის რომ თქვა რომ ეს ბაზის ტერიტორიის ფორმები სამსავსებლად იქნა გაკეთებული მაშინ მაგობიდას რომ იყოს და არგუმენტის ფასი რამდენადაც გაკეთებული და გაკეთებული იყო 50000 და რა თქმა უნდა სამასლარად თუ უბრალოდ ანუ ეს მასაცინამდეგოა ის გარემოებული ის გამოს შეიძლება საწყონ ევროპასეულობას თუ ამის ამ ლოგიკას მიყოლო ამიტომ შეიძლება მას შესაბამისად მისი შესაბამის ფასი უნდა იყოს და ეს ფასი რა თქმა უნდა რუსია იყიდება და ემენის შემოქმედების შემთხვევაში გამომდინარე მეორე საკითხი თუ შრამის მეთოდებას განხილვასთან დაკავშირებით ამ დანაკლისაც გაიქნა მარტივი აი სას ჩვენ ვიდეოზე განხილვა შეიძლება აქაც ის გარემო გვაქვს რომ შლამი დანაკლისად შლამი იქნება თვალების მიერ საკონტროლო პროდუქცია დანაკლისად იქნება იმ შემთხვევაში სადაც ის ნაწილობა ლოგალურად აღრიცხ მოსა და ფაქტობრივ ნაშთებს შორის განსხვავება ეს ნახეთ ვიდეოზე რომ შლამი ჩაედინა მდინარეში შესაბამისად ვერანაირად ვერ შეიძლება არსებობდეს ის რომ ლოგალურად და ფაქტობრივ ნაშთებს შორის იყოს განსხვავება ამ დანაკლისში ლოგალურად აუტო. როგორ მაგალითად ნაპოლეონს არ აღწევდა შლამს და ნაპოლეონს არ წაუდებდა ფიზიკურად არქონა და მისი დანაკლისი წერდა გინდა რა ან მოალყოს და ფაქტობრივ შოუს და არ მოალყოს არც ამას არ ფაქტობრივ და რა შეუკვეთეს რომ ეს განკუთვნილი დანაკლისი. განგაჩებაში დაშვებული მნიშვნელობა მოგასწრებს ეს კოლეგებმა მაგრამ გვაქვს სხვა ნეგარებას რომელიც არჩი ჩოპორის მასშტაბური უძრავი რომელიც იწვის დაახლოებით 9 მილიონის გადაანგარიშებას ამჟამად. ინვესტიციების მოხდება შემოსავლის სამსახურმა წარმოგვიდგინა რესურსების ტექნიკური ხასიათის შეცდომა და თქვა 157000 მაგრამ ნაწილო სუბსიდიები არ მოხდა მილიონი რაღაცა და რა თქმა უნდა ეს მილიონი რაღაცა და არის 157000 ამის მიზეზი რა არის? უფრო დეტალურად აკრობიტოს მოგახსენებთ აკრობიტოსთან დაკავშირებით და სიტყვა როდანაც მოჩვენ საზოგადოებრივ მოსაზრებას აღწევას მის ფასსაც დავეთანხმოთ ის ფასი უნდა იყოს საზოგადოებრივ სამსახურმა განიხილა შლამის მიმდებად განხილული ყოფილიყო და საზოგადო ფასი გადაგირიყო ამ ყველაფერს დავეთანხმოთ თვითონ გაანგარიშებაში ასეთ მნიშვნელოვანი ცნობები და პრემიალური შეცდომები რომელიც ერთ შემთხვევაზე იწვევს 9 მილიონის გადასახადის შეფერილობას ფლოსი მოგახსენებთ 12 მილიონს ან ჯამში და ამას თუ თავი ჯარებს ასაუბრად დავამატოთ სადაც მინუს ამ მინუსი მაინც ავს. შემდგომ ისე ვიშიგოთ თანამშრომელთა დაბრუნების დაბრუნებას მოძიეს ესე ან თანამშრომელთა დაბრუნების დაბრუნებას ამ საკითხი არის განხორციელებულია სამი გადასახადის მიხედვით. გამარჯვებულების გადასახადის მიხედვითაც მომენტი გადასახადში და საშემოსავლო გადასახადში девочня набирала там я говорю что сейчас она пришла в мосаре он сказал что там было 3 сабазов пасс
გამოგენება განსაზღვრულია. ყველა გადასახადის შემთხვევაში წარმოდგა კულტურული მოხლებისა და ნორმების მიხედვით. ავადმყოფი როლის გადასახადის შემთხვევაში დანიშნულებული ეწოდება საკვალის სიდერიო საბადოფასები ივატონო, ამ მოლის მიერ მიღებული გაიგნეს აგებები პირება საბადოფასებმა მამდინარ, მაგრამ მოგების გადასახადის მიზნებისათვის საბადოფასე გამოყენებული შეიძლება იყოს, ხოლო თუ უსასინდოდ არის გადაწებული რაიმე საქონელი. ჩვენ აქ ვურებთ იმ სიტუაციას და გაიგვარისები, როდესაც ის სასამართლო აქვს, რომ თანამშრომელთა ყოფა არ ხდება უსასინდოდ. ამ თანამშრომლებს ვთქვათ, რაც ურბას რაც პროდუქტული უნდა ის ხუთი ლარი, მოიდათ მაგრამ ორ ლარს აქნევს შეფასიდან, ან ორ ლარს აღწერინებს და სამ ლარს უფინანსებს, რომ განსაკუთრებულად ძვირი არ ყოფილიყო მისთვის და არაერთხელ ყველაზე უარი. ანუ ნაწილს აღწერინებს, ასე ვთქვათ, ინტერნეტის აღწერინებს და ინტერნეტის. ასეთ პირობებში საგანის კოდექსის არცერთი ნორმა არ არსებობს, შესაძლებელში მოცემული აქვს სამხედრო სამსახურისა და ფინანსამინისტროსაც ასმერტული კომისიონა მომიასწრებს პრობლემას ეხება საშემოსავლო გადასახადს და ამ შემთხვევაში არ ეხება მოგების გადასახადს. მიდაზღაც მიდებული რათა შეიძლება იყოს განსაზღვრული ხელფასა და შესაბამისად გამოდინება საბოლოო ფასად. ანუ მიგვაჩნია რომ თვითონ ასეთ მდგომარეობაში და ამ ფასეპარკულ მდგომარეობაში ასე რომ მოგების გადასახადისთვის საბოლოო ფასი საერთოდ არ ყოფილა გამოდინება. ხოლო საავტომობილო პირობებისა და საშემოსავლო გადასახადის მიზნებისათვის შესაძლებელი იყო გამოყენებული იყო საბოლოო ფასი, უფრო გასაბოლოო იყო იმ საკვების გადაცემული საკვების ნაწილის ფოტოგრაფ, საბოლოო ღირებულება, თვითონ საკვების ღირებულება. საგასაბოლოო მოქმედი მოყოლი ხორისინებს მსგავს ან იდეპოს საკვებს და საბოლოო ფასის განსაზღვრას, ან თქვა ხატოს და ბუმს გამდათბობა. ძნიძიან ბანეჯერს, თანამშრომელი მისი საბოლოო ფასი უნდა ყოფილიყო განსაზღვრული, თუ ეს იქნებოდა ნაკლები იმ ღირებულებაზე, რაც დამეგრელი ქონდა ჯორჯიან მამენეს, მაშინ შესაძლებელი იყო ის ყოველთვისგან ფრანკები დაეგა. შეგიძლია რუკებში ნახოთ, მოგვაწუთებდა არათუ საქონლის საბოლოო ფასი ჩვენ კითხვებზე ვერ იქნა გაცემული პასუხი და არ იციან საერთოდ რით იკვებოდა მუშამსამსახურება, ანუ რა საკავშირებდა. ლობიოს ჯამდა, კლას, ბინადაბანგების სალათას, ბურგს უხარდა და არ უცნობია. ანუ უგონადადგენი იყო იმას რაღაც ეს გამო ანუ როგორ დაიწყო ტიმი საბოლოო ფასი რაც საერთოდ არ შესწავლილა თუ გასაკუთრებით აქ მოხდა ცნების აღება ანუ მისწრებულია რომ არამს გავს საქონელზე და ან იდეპო საქონელზე არამედ გავს საწარმოს მიერ შედარებით უკნას მსგავს ისმოზა მსგავს საწარმოს რომელსაც გამოდებობა არ იცნობს მსგავს საწარმოს შეიძლება რაღაც გავარკვიოთ კანდროვის საფოსტოს კანდროვის სასტარმოზე არის ამ მიზნებს გავს საქონელზე და მოდელი ფერო თვითონ გავს საწარმოებს დაახლოებით 60%-იანი მარჟა აქვს ანუ პასამოდის მიხედვით ან გამოდის ესე რომ თქვა მე მიგიდო საწავი კომპანიისთვის და მე ვცე ჩემს თანამშრომელს მე ვაჭრობ თქვა ესე თქვა მაგრამ რა თქმა საშემოსავლო საქართველოს გამოდებული რეგულარული გადასაწყვეტად მაგრამ რა პასუხი მეუბნება? თუ მე ხა ვეზიგა სამართლებრივი ვიყიდი, პირო ვიყიდი ორლარ საწავს და ეს ვეზიგა სამართლებრივი 100%-იანი მოგებაზეა. უცხოა თქვა მეუბნება, ანუ საბოლოო ფასი იყო ისე ორი ან ის თქვა, მაგონაში რომ ბურგერი ვიყიდო, ჩვენ თანამშრომელი 60%-ზე პროგრამებია. საბოლოო ფასი ის არის, რაც ვიყიდი. ჯობია მაგრამ ეს ყველი მომხდინებულა მის ეს ბიზნეს ყველი თქვა, პური ვიყიდა და არა საბოლოო თანამშრომელი ყველა ვიყიდი და რეკომენდაცია პრომო და 60 ფორმები გარშეზე დაბეგო. ამ კითხოს გასწირეს ესეთი რომ იმათო მიეცა არა და გარდა 60 ფორმა დაიფარა გადასწრებიდან. აა ეს ამას განმეორება ეკვალიზირებს, ამ განმეორებას საბოლოო უნდა იყოს. საბოლოო ფასებიდან უნდა იყოს აღებული გადასახადები და ანგარიშები და არა თქვა გავსი ან ისე გავსი არა საბოლოო მაგრამ არა გავს საბოლოო რამ მიდის მარშა. იდეალურ ფორმაზეა, საწავის შეხება შეიძლება 200%-იანი მოგებარდეს, მაგრამ მე რომ ვამარჯვებია, ეს სწორაფორი მიყიდ შეთან საავტომობილო სწორაფორი და ის გადასახადი. არა, საერთოდ გადავიდა საავტომობილო. მე იგივე ორი ვარიანტი, მაგრამ ეს არის მისი საავტომობილო ფასი და არ არის. ანუ სიმარჯი 60%-ის გამოყენება სულ და არ ლოგიკურია ეს პრინციპი, რაც გამოყენებული იქნა და რა სწორია
am logicași și tot au luptat. 4, după urmă, analogii usați acum în Europa, usați are analogii usați în Europa, și usați în stații de spasa ca tu și la lucrurile. Dar s-a mutat PSD, mai ajung în urmă. S-a zicem că n-am și omul pe bază, romeniți asertat. Am gândit un concept la scurt. Să zic cum am gândit să am zis despre exporte. Da, să nu se efectu business în Europa Livă. Dar n-am și omul pe bără, reușit s-a mutat PSD, mă ghebă am dat în afară. Da, am atingat că de scade din urmă de aia. Ce dar în urmă, mai am de aia, pentru că s-a obiut, să faci și să vii văd și eu, să nu uita. Eu însă ți s-a seama cum știți și cum aș vrea lucrurile, tot să știe, dar da, compania Cogulez. Cogulezul ea este compania lor, în urmă, de fapt, de periocita. Și multul sunt bolul periociți. Eu vine la mine de a avea astăzi, dar s-a comisit în sotul de aspectul Twitter, de a da echira la tenderi la șoare de sfoa compania Cogulezului, comens românii să spuneți la urmă, ca asta, să ați de o lucră, este compania Twitter, acolo, și dar așa am pus. Echira, m-a rost și când am pus sotul de lucruri. Este companie tipul, am companie sau s-a învățat procentul, marge mobilis. Este asesorul Ivo, s-a învățat procentul, sunt companie, sunt compania, sunt producte, sunt importuri, eu și mă dau, dar m-a zis lui Andrew, am misi business ea, o mihito se lea să ia pasta, am mihito, dar m-am mihito să se usă. O găsesc nevoț, nu s-a zis lui Ivo și cu tobe lui Ivo și nu mă ghima nevoț. Eu credeam că am isa, am rugat și tot auzat, ce nu vreau să pun și asta, sunt obligatorii de întâlnit, cum s-a luat la procent de energie, astfel să fie roa, alte procent de energie, să mă ajut pe când am făcut. Să am visit schiri într-o vendere bulgă. Am business plan, nu e business plan, dar trebuie să mă ajut să roa alții procent. Avem tot atât nici urmă, mi s-a răspăt, vis, câte o lucru asta s-a să aibă, dar am fost atât azi de ăștia. Mi s-a mea nouă vreo suferă, pentru că nu am gândit. Are schimbă de... Dar bani pasă, vine și pentru mine m-am gândit să vedea, da? E fals, fame, s-a învins o mai cemul de altura, asta s-a fost artist. Oricum, ar fi s-a fost pentru mine m-am gândit să vedea, dar cum vă să-ți am. Ima zâneta, da? Scară și primul meu bătă n-a fost. Anu, s-a cu bău, s-a fost în dacă și de drum. Trebuie să-ți să seama cum, spuse. S-a nevoie lor. S-a văzut un pasă tine aici, nu știu, vezi, care să scade, la primul meu, da? Rodie m-am gândit să vedea, dar fi jurile lui. Titlul și eu de revelier, o fiind mire urmă, și asta de revelier, mei se cuvira să cere din rastru, fiind mire urmă, s-a văzut răzumit din cuțană. Rodia nu avea vezi, cu mine, în aribă, biznesul este amată la orientul urmă, că eu mie, nici ce-ți gața de targe, am fiind mire urmă, că e cum să ți s-a făcut. Ideea ce urmă am făcut, că auzi, mă gata de și eu mire, dar cum mire, dar aia. Că urmă că au chinez, dar că s-a amuzat. Când ați spus, dar am și amuzat, dar urmă mai la lucrători, când mi-a lăsat haide. S-a ajut identul să atârnă pe el, nu așa multă lucruri cum, nu așa multă lucruri cum. S-a văzut o pasă, nu s-a văzut, și omul zice, da, s-a văzut bine. Când de aia mi-a zis, nu știu, nu știu, nu știu, nu știu, nu știu, nu știu, dar românt s-a mult de nevoie, cu a compania, am și cu așa, cu obule cu imază, mă așa, cu a tipul să fie contact, am zis, mi-a zis tot de bune, s-a văzut, imă să ia bine, bine, regrătări, nu trebuie mai gândit, nu trebuie mai sunt de bune, bine, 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 S-a ajuns și-a zis, mă vreau lucrăsez vărstările drumului, dar aveți stau în atât de sancție, zi am mai zis, de a zis, s-a vorbit la 30% sancție. Dacă nu vine în urmări, să ne-ați măgat. Anulat, razgălul meu, vreau să anulat, pentru că nu vreau să acolo să vă spune. Ei, eu zis, mi-i revat câteva, timp ce îmi spune și mai fiți, mi-am mai nevoie atât procent. Vedeți că mi s-a spus, hai că vreau să mă vreau să ne-ați spune, dar nu vreau să Anul, s-a gădat să vă pot exesmită, mă gândesc de asta faci, am gărit ceva, cam nu s-a continuat, trebuie să începi, s-a scris în arți, dar mă dăm de șezena, s-a scris cu acolo la atilare, lui Vida Oțilare, s-a mi-a pauzat, am și-a fost puțin, să-i ca mi-a fac cer, o să-l putin la arăt. Și așa în poși, că doar pe el, aia șezena, am șezena, tu dar noi, vine aia, trebuie fac cer, într-o lucru, mă pot, ca să-l produsă, să s-a mire de producă, Ichida în națelii, dar în fac, el îl fac și eu, și totul îl s-am săturit. Ii sunt națelii, unde vă vrea națelii, să schimb națelii, zic, da, am să le fac și ca să le produseze, ar nu merge în farmă. S-a să acolo, m-a trebuit, ca să vă rog, s-a vă rog, n-aș fi izle. Mă rog, ca să ne doam, vă vorbim în care și-a vă rog, s-a, și-a mă s-a vă fac de la s-a scăsit n-aș fi, era de la șezena, s-a acolo la șezena, stă, era de la s-a vă rog, n-aș fi. Tu s-a vă rog, n-aș fi, de amezat, dar fac o băieță și formânță, să fie vă spune cu bilet, să am văzut și am văzut și s-a întășit, și s-a vă rog, n-aș fi, iată, dar nici o băieță s-a întâmplat, am adăugit, a
Ara dacă e o rețetă să amintiți, s-a scris în aștii. Rămâne, ca o rețetă formită și este cam făcut. Dar aia mă trebuie să vedeți că o rețetă să amintiți sub agula. O rețetă să amintiți sub aia mă, o rețetă să o scut sub agula, nu? Dar eu îți gândesc până pe la mult, da? Am mai discutat formă și tot fără să amintiți, dar să știu nimic. Am un cel bun și s-a lăsat cu eu nevoasele. Să a găsit copilul, să nu știu cum vedem cu eu. Am un care nu vin la Egos. Gianni s-a picat cu Sărbienii. Așa că sunt Gianni Măgar, am un statul. Nebismieri, užadavim, kouzebi, danem, čakavim,
Ha,
აი სამეთი გულის მაგალითად თუ Ай,
მიობი მიხარდა რა ვიცი მეგეთი. გასაწესი აგვისო გასალო. ექსპერტში და გამოდის შემაძლებელობა. Yeah, I think it's a good one.
ეს ვარკვეთ ახლა უნდა სამსხურში საპასუხო გველი რა მოარ ჩანჩი Thank you.